ხელთათმანი, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია ადამიანმა ვირტუალური საგნები შეიგრძნოს. ამ გამოგონების ავტორები სწორედ ქართველი ახალგაზრდები არიან, რომლებიც ტექნოლოგიური სტარტაპების საერთაშორისო კონკურსზე Innovation Tbilisi-ში სამ საუკეთესო გუნდს შორის მოხვდნენ. შეხსენებთ, გამარჯვებული გუნდები მონაწილეობას დუბაიში Turn 80-ის 4-თვიან აქსელერაციის პროგრამაში მიიღებენ. ამასთან გუნდები 30,000 ამერიკულ დოლარს მიიღებენ. დეტალები ნახეთ ნინი ლოგურაშვილის სიუჟეტში. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტომ ერთობლივად დუბაის აქსელერატორთან Turn8-თან ჩაატარა სპეციალური პიჩები სესია, სადაც სტარტაპებს შეეძლოთ გაეკეთებინათ პრეზენტაცია თავისი იდეების და პროექტების ინვესტორების წინაშე. შეერჩა სამი გუნდი, რომელიც 5 თვით გაემგზავრება დუბაიში და მიიღებს 30,000 აშშ დოლარს. ყველა ეს გუნდი არ განსხვავდება, ნუ არა ეს მხოლოდ IT, ერთ-ერთი გუნდი ძალიან საინტერესო გამოგონება, რომელიც უნიკალური არის. ეს არის ხელი, რომელიც მეშვეობითაც ხელთათმანი, რომელიც მეშვეობითაც შეიძლება ვირტუალური საგნების შეგრძნება განახორციელოს ადამიანმა. შეჯობთ ხელთმანი, მხოლოდ იქნება ხელთმანი, რომ შავუშავთ ხელზე, უშავ ხელთმანს. ასევე იქნება ხარზე ყავს დასამაგრებული რაც მოწყობილობა, რომელიც მარტივი ფუნქცია იქნება, რომ პროცესს სიმულაცია გააკეთებს სამდეში. რეალურად იმას ვაკეთებთ, რომ ხელით გძნობთ იქ რა ხდება. ჩვენ ვთებ წვეს მოძრაობას, გძნობთ შეხებას და ინფორმაცია იღებს რაც ხელს აქ, ან როგორც სიმულაში მიიღება თითი ფორმას. ყოველთვის მაინტერესებდა კომპიუტერის და ადამიანის კომუნიკაციის სისტემა, როგორ მუშაობდა და ამისთვის ერთ დღეს დამემბადა ასეთი იდეა, რომ რაღაცნაირად ფიზიკურად დამეკავშირებინა ადამიანი კომპიუტერთან. მოკლედ, ხელის მოძრაობის შესაბამისად ეს ხელთათმანიც მოძრაობს აქ და როდესაც რაიმე ობიექტს მოვკიდებ, იწვევა ჩამკეტი სისტემა, რომელიც ბლოკავს აქ თითებს და ისეთ შეგრძნება მოქრო რაღაც მიჭიროს ხელში. სისტემა ჩიპით არის შეერთებული კომპიუტერზე, რის მეშვეობითაც ხდება კომპიუტერთან კავშირი, ასე მიეწოდება მკვების წყარო და ჩვენს მოძრაობას იმეორებს ზუსტად ეს აპლიკაცია და როდესაც რაღაცას ვეხებით ან რაღაც გვიჭირავს ხელში, მაგალითად ეს ბოთლი, გვაძლევს ისეთ შეგრძნებას, რომ რაღაც სივრცე არის ჩვენ ხელში. ეს ხდება ზუსტად იმის მეშვეობით, რომ აქ ჩამკეტი ბლოკები იწვევა ზუსტად იმ მომენტში, როცა ვეხებით რამე ობიექტს.